კარავში არა, მაგრამ მწყემსის ქოხში გაათენა ღამე ზურაბ ზვიადაურმა. ქართული ოცნების ახმეტის მაჟორიტარობის კანდიდატი თუშეთის სასტუმროებში არ შეუშვეს. კახეთის საინფორმაციო ცენტრის ცნობით შესაბამისი გაფრთხილება სასტუმროების მეპატრონეებს პოლიციის თანამშრომლებმა მისცეს. ცენტრის ჟურნალისტთან სოფელ ომალოს ერთ-ერთი კერძო სასტუმროს მფლობელი ამბობს, რომ ზვიადაურის ჩასვლამდე ის სამართალდამცავებმა მანამდე კი ხელისუფლების მაჟორიტარობის კანდიდატ-პეტრე ისკარიშვილის გარემოცვის წევრებმა გააფრთხილეს, რომ ზვიადაური სასტუმროში არ დაებინავებინათ. ამის გამო ქართული ოცნების წევრმა თანხმლებ პირთან ერთად ღამე სოფელ ეთელტაში მწყემსის ქოხში გაათენა. გავყავით ჯგუფი, სხვაგან მანქანა გავაჩერია, მათი ვიწვალე და კონსპირაციულ ბინაში, ასე ვთქვა, კონსპირაციულ ბინაში ღამე გავათენებინა. რადგან ესე წინააღმდეგები არიან, რომ ჩვენ საკუთარ ბინებში ესენი არ მოდიან სტუმრად, არ ვიცი რატომ აქვს ასეთი მითითება თუ დავალება, არ უნდათ რომ ჩვენ საკუთარ ბინებში იყვნენ და სასტუმროში უნდა იყვნენ. აი ესე კონსპირაციულ ბინაში გავათენებინა წუხელ, დღეს აი სამუშაობა დაიწყეს. ღამეზე ასათება თუ ეძებეთ, მივასწავლეთ სასტუმროში, მიგვიღეს თბილა, დაგვაბინავეს, არ იგვასვლით ნახევარი საათი 40 წუთი ფორსავჭამდით, ებზადებოდით დასასვენებლად და მოვიდა მეპატრონე სასტუმროში და გვითხრა, რომ პრობლემები მექნებაო და სასამოდ უნდა დატოვოთ ჩემი სასტუმრო.